მეცხრე არხის ექსკლუზიური მასალა ქრწანისის ხელოვნური ტბა, რომლის გადაღების საშუალებასაც მესამე დღეა ჟურნალისტებს არაძლევენ. რა მოხდა წყალსაცავზე? კადრებში ჩანს, რომ კაშხალი დაზიანებული არ არის, თუმცა ტბაში მოვარდნილი წყლის მასა იმდენად დიდი იყო, რომ წყალი ჯებირებს ზემოდან გადაელო და ადამიანების სიცოცხლე შეიწირა. ჩახერგილი გვირაბი ამ წუთებშიც კი არ არის გაწმენდილი, მთელი მაისის განმავლობაში კი უხვი ნალექია გამოცხადებული. გიორგი მანჯავიძემ მოახერხა დღეს კრწანისის ტბის გადაღება. წყალმა გადმოხეთა რა ეს რა. ვასო მაჩაიძე კრწანისის ქუჩაზე ცხოვრობს. მისი სახლი კრწანისის წყალსაცავიდან 120 მეტრზე მდებარეობს. კრწანისის ქუჩისა და ორთაჭალის მცხოვრებლებს ეჭვი არ ეპარებათ, რომ ორთაჭალაში მომხდარი წყალდიდობა კრწანისის ტბიდან გადმოსულ წყალს მოჰყვა. ხალხი კაროჩი პანიკაში ჩავარდა, რომ იფიქრეს, რომ კაროჩი რომ ტბა გასკდა რა, იმენა წვიმები რო იყო, დიდი წვიმები. ხამორცელდებოდა ინფორმაცია, რომ სამთავრობო რეზიდენციაში არსებული ტბა გასკდა. ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს. მე თვითონ ღამის 4 საათზე ვიყავი იქ და ვნახე, აქ ამის ნიშნები არ შეინიშნება. თბილისში მომხდარი წყალდიდობის ღამეს ქალაქის მერი აცხადებდა, რომ წყალდიდობა უხვნალესა და მდინარე მტკვრის ადიდებას მოჰყვა. ორთაწალხესის ხელმძღვანელობა ადასტურებს, რომ მტკვარში წყლის დონე დასაშვებ ზღვარს არაცილებია. წყალდიდობის ღამეს გულუას მოედანზე წყლის ნაკადს კატერი და თევზი ჩამოხვა. ადგილობრივები დღეს ამბობდნენ, რომ ტბის ხსენება მათ მერიის წარმომადგენლებმა აუგრძალეს. ვარ ვიცი ვინ ორი კაცი. რა გიქცეს? სამი კაცი. ვიძახი რომ ტბა გადმოიქცა. კრწანისის წყალსაცავი სამთავრობო რეზიდენციის ტერიტორიაზე მდებარეობს. ის კერძო საკუთრებაა და გადაღების უფლებას არავის აძლევენ. აი არ შეიძლება ვაქირო. პრობლემები შეიქმნება კიდე. ჩვენი გადამღები ჯგუფი კრწანისის ტბაზე შემოვლითი გზით მოხვდა. კრწანისის ქუჩის მოსახლეობის თქმით, შინდისიდან მომავალმა ხევმა ტბასთან არსებული კოლექტორი ჩახერგა. დაგროვილმა წყლის ნაკადმა ტბასთან არსებული ხიდის ჯებირები მოანგრია და ტბაში გადავიდა. შეიძლება უარესი დაემარნოს მოსახლეობა. არა, არავის არ აინტერესებს. არ არსებობს კაროჩი, თო არავინ არ მოსულა, არავის არ გაუწმენდია. აი დინება საიდან იყო, რატო იყო, რატო მოხდა? არა, შანსი არაა კაროჩი.